გამარჯობა გაგაცნობთ 19 იანვრის ამინდის პროგნოზს. ქუთაისში მზე იქნება ტემპერატურა დღის მანძილზე პლუს 10 გრადუსი შენარჩუნდება, ღამით უდული გრადუსია ნავარაუდევი. დედაქალაქშიც მზე იქნება ტემპერატურა პლუს 8 გრადუსი იქნება დღისით, ღამით მინუს 2 გრადუსამდე დაეცემა. გორში პლუს 7 გრადუსი იქნება ჰაერის ტემპერატურა, ხოლო სამტრედიაში 14 გრადუსი დაფიქსირდება დღის მანძილზე, ღამით პლუს 1 გრადუსია ნავარაუდევი. სესტაფონში პლუს 8 გრადუსი დაფიქსირდება დღისით, ღამით მინუს 3 გრადუსამდე დაეცემა ტემპერატურა. ბათუმში პლუს 11 გრადუსი იქნება ჰაერის ტემპერატურა, ხოლო ბაკურიაში მინუს 3 გრადუსი იქნება დღისით, ღამით მინუს 11 გრადუსი. მესტიაშიც მზე იქნება მინუს 2 გრადუსი იქნება ჰაერის ტემპერატურა დღის მანძილზე, ღამით მინუს 9 გრადუსამდე დაეცემა. ზუგდიდში 10 გრადუსი შენარჩუნდება, ხოლო თელავში მზე იქნება პლუს 8 გრადუსი იქნება დღის მანძილზე, ღამით მინუს 2 გრადუსია მოსავადნელი. რუსთავში ჰაერი პლუს 10 გრადუსამდე დათბება, დღისით, ღამით მინუს 1 გრადუსია ნავარაუდევი. ახალციხეში პლუს 4 გრადუსი იქნება, ბორჯომში პლუს 5 გრადუსი, მანაულში პლუს 7 გრადუსი დაფიქსირდება, ხოლო ჭიათურაშიც მზე იქნება პლუს 7 გრადუსი იქნება დღის მანძილზე, ღამით მინუს 4 გრადუსია ნავარაუდევი. მომდევნო 5 დღის პროგნოზი ქუთაისში ასეთია. ასეთი ამინდი არის ნავარაუდევი 19 იანვარს საქართველოში. ამინდის პროგნოზის ნახვა ჩვენ საიტზე. ნეგატივი ჯიზე შეძლებთ, მე კი ამით გემშვიდობებით, ნახვამდის.